ისა სტარდებოდა წლების განმავლობაში, გადამზადება და მეთოდური დახმარება მასწავლებლების წელს ეს დახმარება არ მოხდა. ქართული ოცნება მთელი საარჩევნო პერიოდის განმავლობაში ეწეოდა დისკრედიტაციას ამ გამოცდებით და მან გააჩინა მოლოდინი, რომ ეს გამოცდები არ იქნებოდა იმდენად კაცრი, როგორც იყო წინა წლებში. შეფასებისა და გამოცდების ცენტრმა პოლიტიკური დაკვეთა შეასრულეს, როდესაც ჩაჭრეს ეს ადამიანები. მან გადაწყვეტილება მიიღო, რომ სწორედ ამდენი მასწავლებელი ყოფილიყო ჩაჭრილი და მათ უბრალოდ არ გაზდოდათ ხელფასი.